მოგესალმები ძვირფასო ტელემაყურებლებო, ქრისტეს მიერ საყვარელო დებოდოთ მებო. დღეს პარასკევია და თქვენ ყურებთ გადაცემა შეკითხვა მოძღვარს. მე ამ გადაცემის წამყვანი მღვდელი გურა მოთხოზორია გახლა ვართ და მივესალმები ყველას, ვინც უყურებს ჩვენს მაუწყებლობას, კონკრეტულად ჩვენს გადაცემას, განსაკუთრებით საპყრობილეს საშინა მყოფებს, ჩვენ ძმებს, რომლებიც უყურებენ, ვიცი, ამ გადაცემას, უვადო პატიმრებს, ქსანის, რუსთავის მე-17 დაწესებულების ჯავრდებულებს, რომელთაც მე თანასმე ვიყავი ამ დღეებში და შევპირდი, რომ მე მათთვის მნიშვნელოვანი კითხების გარშემო ვისაუბრებდი, ჩვენ ამაზეც გვექნება საუბარი იქ ამ სტუდიიდან და ასევე ყველას, ვინც ჩვენი მაყურებელია და ასევე არ არის დასამარის, რომ ჩვენი მაუწყებლობას აქვს ფინანსური პრობლემები, რომლის გამოც უკვე ალბათ სავარაუდოდ თვის ბოლოდან დროებით პირდაპირ მაუწყებლობები ყოველ შემთხვევაში შეჩერდება და მე ვიცი, რომ ძალიან ბევრს გული ტკივა და შესტკივა ამის გამო ჩვენ შემოდის ზარები, კონკრეტულად ყველა ჩვენის მისამართით და ჩვენგან ითხოვენ, თუ როდის შეგვიძლია რაღაცნაირად ეს ჩვენ შევეწიოთ და დავეხმაროთ. ალბათ ღვთის იმედით, არ ვიცი, რაღაცა ფორმით ეს გადაწყდება, ეს საკითხი დადებითად, ვინაიდან უკვე ჩვენ საბედნიეროდ გვყავს ჩვენი მაყურებელი და ნამდვილად გულდასაწყვეტი იქნება, რომ მათ უკვე ხელი შეეშალოთ აი ჩვენი გადაცემების ურევაში და შეგვეწევა უფალი მართლაც. დიახ, სანამ ზარი შემოვა ეთერში, ხვალ არის ლაზარეს შაბათი, ძირფასად დამაყურებლებო და საერთოდ კიდე წინ გვაქვს ჩვენ უკვე ნების კვირეული და შემდეგ წყენვალი აღდგომა, მანამდე კი აი ხვალ ლაზარეს შაბათი, შემდეგ არის ბზობის წყენვალი დღესასწაული, ნაცხოვრის დიდებით შესვლა იერუსალიმში და ყველაფერი ეს სწორედ იმისთვის ხდება, რომ ჩვენ კიდევ ერთხელ სანამ აღდგომის დღემდე მივალთ, დაწყებული პირველი დღიდან, რაც ჩვენ შეუდეგით ამ მოგზაურობას, ესე რომ ვთქვათ, აღდგომის კენგზაზე, ეს ყველაფერი გზადაგზა იმისთვის ხდება, როგორც ესეთი ოაზისები, სულისმოსათყველი ადგილები, კიდე გასაზრებელი თუ რა გზა გამოვიარეთ, საით მივდივართ, რომ ჩვენ დამაშვრალებს, სულიერად დამაშვრალებს შეგვეწიოს, კიდე ერთხელ გავიაზროთ ეს ყველაფერი და შემდეგ აღდგომის სიხარული ჩვენთვის იყოს არა უბრალოდ რაღაცა დაწესებული, რომელიღაც დღესსა და რიცხვში, არამედ ჩვენ სულში მომხდარი ეს მოვლენა და ლაზარეს შაბათი და ლაზარეს მაცხოვრის მიერ ლაზარეს გაცოცხლება 4-ის დღის ამ კვირის ლაზარესი, ეს არის წინასახე სწორედ მაცხოვრის აღდგომისა და ანუ ჩვენი აღდგომისაც ეს, ამიტომ გაკეთდა ეს ასე ლაზარეს შაბათი სწორედ წინოცხვის ის დიდ მაცხოვრის აღდგომას და ესეც ჩვენთვის უკვე, ვიდრე აღდგომის დღეს მივაახლებით, მანამდე არის კიდევ ერთხელ წმენაში გამაძლიერებელი, კიდევ ერთხელ რომ ჩვენ სულით გავიაზროთ აღდგომა. ვინაიდან აღდგომის სიხარულს ჩვენ ჩვეულებრივი ადამიანი გონება ვერ მიწვდება, ეს მხოლოდ გაწაფულ სულს, სხეულზე, წარმავალობაზე ამაღლებულ სწორედ ამ დიდმარხვით, ლოცვებით, ძიებებით და შემდეგ აი ამ სწორედ რასაც ვამბობთ, აი თუნდაც ლაზარეს მაცხოვრის მიერ გაცოცხლების აი ამ მოვლენის, ამ ყველაფრის გააზრების შემდეგ, აი ესეთ ამაღლებულ სულს, გაწმენდილ სულს შეუძლია მე მიწვდეს აღდგომას. აი პავლე ამბობს, იქნებ როგორმე მივწვდებ კუტრეთეთ აღდგომასო. ანუ ის ფაქტი, რომ მაცხოვარია აღდგა, ეს ჩვენ ავტომატურად ჩვენი ნების გარეშე, ჩვენი სულის თანამონაწილეობის გარეშე ჩვენ ამ აღდგომის სიხარულში ვერ შევალთ. ეს არ არის მოვლენა, რომელიც ჩვენზე გარედან მოქმედებს ისტორიულად, არამედ ეს არის დიდი მოვლენა თავისთავად ისტორიაში მომხდარი, მაგრამ პირველში სულიერი მოვლენა, რომლის გაცნობიერება, რომელთა შეხება, რომლის განცდა და თანააღდგომაში შესვლა უკვე ჩვენი შინაგანი მზაობის, შინაგანი მოწადინების და სრული თავის მიცემის, აი ამის წმენით მიღების საქმეში, აი მხოლოდ ამის შემდეგ
ხდება თანაღდგომა ჩვენს სულში, რისთვისაც ეს ყველაფერი არის გაკეთებული. თუნდაც მაცხოვრის შობა ამ ქვეყნად, სწორედ მასშივე იყო ჩადებული ეს ჩვენი აღდგომა. ანუ აღდგომა რას ეშავს? ჯერ აღდგომა რომ მოხდეს, ჯერ უნდა მოვკვდეთ. აი სწორედ დიდმარხვა წინასახია ამ თანადაფლისა, ჩვენი მიწიერი, ჩვენი წარმავალი, ჩვენი დაცემული ბუნების უარყოფა, რომელმაც ჩვენ დაგვაშორა ღვთაებრივ სასულთნოს, დაგვაკარგინა სამოთხე და ჩვენ ამას ისევ ჩვენივე ნებით, როგორც გამოვარდით სამოთხიდან და შევქმნელი ჩვენი სამყარო, ჩვენი ეგოსგან წარშექმნილი შფოთის ქვეყანა, ეს ნოდის ქვეყანა, რომელშიც კაინი დამკვიდრა წუთის სოფელი, ასევე ჩვენ უარს ვამბობთ ამ წუთის სოფელზე, მის მეურვეობაზე, მის ხელმწიფებაზე, ჩვენ ცხოვრებაზე, ვუკვდებით და ამით, ამ სიკვდილის შემდეგ თანაავდგებით, ანუ უბრუნდებით იმ ღვთაებრივ სასულთნოს და იმ ღვთაებრივ ღმერთთან ურთიერთობის მუტკბილეს განცდას, რომელსაც ბიბლიაში გვია სამოთხე და რომლის კარები განახვრა მაცხოვარმა თავისი ჯვარცმით და აღდგომით. ახლა ჩვენ ვუპასუხებთ შემოსულ ზარს და შემდეგ გავაგრძელებთ ამაზე საუბარს. გისმენთ თქვენ პირდაპირ ერთ შეხართ? თუ შეიძლება მამაო პასუხი რომ გამცეთ, როგორ დაეხმარო ახლობელს, რომ დაიწყო საზაღში სიარული. მეტიერად თითქმის ყოველკვირა დავდივარ, ვეზიარები, აღსარებას ვამბობ, მაგრამ აფრით არ გამომდის რომ მივიყვანო ჩემი ახლობლები ტაძარში რა. ხო და თქვენეული ხედო მაინტერესებს, სიტყვა აღორული, სიტყვოთი წვეუნები, რომ მართლმადებელ ქვეყანაში დაიბადოთ, დღესდღეობით არ ეზიარებოდეთ, აღსარებას არ ამბობდე, არ მიმაჩნია სწორ და თან კიდე ამ მოთხოვნასაც ამინდა რომ ამ პატარებაში ჩავარდე ხოლმე. ხანდახან ვაშინებ ხოლმე კიდევაც და ვეუნები ჯოხეთში მოხვდებით. თუ არ ივლის აღარში მეთქი და თქვენეული ხედვა მაინტერესებს, აი თქვენ პირადად როგორ შეიძლება რომ ახლობელ გასაგებია? გაიხარეთ გენესველი, ძალიან მე მესმის თქვენი და ყველა ქრისტიანის საწუხარი, ტკივილი და უფრო მეტიც მოწოდებაც და ვალდებულებაც, ესე რომ ვთქვათ, უფრო ვალდებულება კარგად გამიგეთ, ვალდებულება არა გარედან, არამედ შიგნით და ჩემი ქრისტიანული სინდისი და მისია ყველაფერი, ეს არის ის რომ ის იყოს გზის მაჩვენებელიც, მიმყვანებელი წარმართის, ანუ ეკლესიის გარეთ ცხოვრები ურწმუნო ადამიანისა ქრისტესკენ. ჩვენ ამისთვის მივიღეთ ქრისტე. ჩვენ ქრისტე შევიძინეთ და გავქრისტიანდით, იმიტომ კი არა, რომ ჩვენი თავი მხოლოდ ვაცხონთ, არამედ პირიქით დავივიწყოთ ჩვენი თავი, უარყოთ, როგორც მაცხოვრმა თავის თავი დაივიწყა ჩვენი სიყვარული და ჩვენს უძულრებაში შემოვიდა და ჩვენი ცხოვრებით იცხოვრა და ტანჯით და სულგრძელებით და მოთმინებით. აი იგივე ქრისტიანი ნიშნავს ქრისტეს შემოსვლას. ჩვენ ქრისტე დღეს არ არის, მაგრამ არის ეკლესია, ხომ? ქრისტე ეკლესიის გარეთ, ანუ ჩვენ მორწმუნეთა ერთობის გარეშე არც არსებობს. დღესაც ისევე არის ქრისტე აქ და ისევე იხსნის სამყაროს, როგორც მაშინ დრო სივცე, ეს არის მოგონილი, ეს ქრისტეში უკვე გაუქმებულია. ქრისტეს შემდეგ დრო და სივცის ის გაგება, რომელიც კონდათ ქრისტეს ადამიანებს, ანუ სამი დროში ქრისტეში გაუქმდა და მარადი აწყო სიყვარული, სიხარული დაემკვიდრა ჩვენში. ეკლესიის მეშვეობით დღესაც აუწყებს თავის სიხარულს და სიყვარულს. თქვენი ეს მოსურება ძალიან საშურია და ძალიან საპატიოა ეს და კარგია, ასე რომ განიცით, ერთადერთი უბრალოდ სულგრძელებით მოვექცეთ და სხვათაშორის ეს მოშურნეობა უფრო პირველ ეტაპზე, როცა ადამიანი ქრისტეს სიყვარულს შეიცნობს, ეს ჩვენ ყველამ გამოვიარეთ. ეს ისეთი სიხარულია, ისეთი მადლია, რომელსაც ადამიანი განიცდის ამას, რომ მიმწუთას პირველ გიდა სხვას ახარო და შენ გგონია, რომ მე როგორც გავიხარე ამ წუთას, ისევე გაიხარებს მეორე და იმ წუთას მოაშურებს ეკლესიას, ან მოინათლება, ან თუ მონათლულია მოძღვართთან მოვა, ეზიარება და მერე გვიკვირს, როგორ ამხელა სიხარულს როგორ ვერ ხედავ, როგორ არ უნდა და გვავიწყდება, რომ ეს სიხარული პირადად ჩვენი ეწმენა, პირადად ჩვენი მივიღეთ ამ წუთას ახლა ამგვარად. მაგრამ იმევე ზომით იმ წუთას მეორე შვილი თუ ცოლი თუ ქმარი თუ ძმა ვერ მიიღებს ჯერჯერობით, იმიტომ კი არა, რომ ღმერთს ის არ უყვარს, ან თვითონ უბრალოდ ყველას აქვს თავისი ჟამი. კვირტებიც კი ერთოდზე ერთდროულად არ იხსნიან, გაიხსნება, არამედ თავის დროზე ჯერ ერთით, მერე მეორე გაიხსნება. ამიტომ ჩვენ ცოტა სულგრძელადაც უნდა უყუროთ, პირიქით უფრო ნუგეშითაც უნდა გააგრძელოთ ლოცვა მათთვის, ვიდრე მაინც და მაინც ესეთი ქაჩუ ამას შეიძლება სულ გააღიზიან. ვინაიდან
მე თუ ჩემისთანა უბადრუკ, ჩემისთანა დაცემო, ჩემისთანა ცოდვილ, უფალმა მომცა, მადლი მომცა, მე რომ მოვსულიყავ ეკლესიაში და გავხდე ქრისტეს ჭეშმარიტი სხეულის წევრი, როგორ შეიძლება უფალმა ჩემი ძმა რომ ეს მემჯობიათი თავი, ჩემი მეუღლე, ჩემი ბიძაშვილი თუ მეზობელი თუ მეგობარი თუ ვინც არ უნდა იყოს, ის არ მოიყვანა. ანუ ის ფაქტი რომ მე მომიყვანა უფალმა ამეხილა თვალი და არავითარ შემთხვევაში ადამიანს ქრისტესთან ვერ მოიყვანს ვერც მისი საქმეები, ვერც გვარიშვილობა, ვერც განათლება, ვერც კეთილი საქმე, გამორიცხულია მხოლოდ მადლი. პეტრემ როცა მაცხოვარი აღიარა ძე ღვთისად, მაცხოვარი მომთხოვა ეს სისხმა და ხორცმა კი არ გითხრა შე რომ მე ძე ღვთისა ვარ, არამედ მადლმა გაგიხსნა მამამო, მამა მამის გარეშ ვერავერ მო. ამიტომ მე თუ არაფრით გამორჩეული არსება მოვედი უფალთან მის ტაძართან, მე უკვე პირიქით სადღაც სიმშვიდიდაც კი უნდა ვიყო, რომ აჟინა ჩემზე უკეთესებია ყველა, ჩემი ვისაც მივიცობ ჩვენ ამახო, იმათაც მოიყვანს უფალი. ერთადერთ სუგზელებაზე, იმიტომ მიგანიშნებთ რომ გააგზელეთ თქვენ ლოცვა, გააგზელეთ თქვენ მოწოდება. ოღონდ აი ისე კი არა ზედბეტად ეცადოთ რომ დღეს ვერ მოვიდეთ, დღეს ვერ შეიძლება ვერ მოვიდეთ. თქვენ კი ამოყავით თავი. ხომ? მიწიდან, ანუ გაიკვირტეთ რაღაცა, მაგრამ ეს იმას არის შეცო მეორე მარცვალი თქვენ გვერდით, თქვენსავი დღესვე ამოვა, მე შეიძლება სხვა 2-3 დღე დაჭირდეთ ცოტა აცალეთ. თორე მისი გამოა როგორც აი გლეხი რო დათესავ თელს, გლეხის მიზანი რა არის? ხელი შეუწყოს ამ მარცვალს გაღვივებაში, გაღვივების შემდეგ ამოწვერვაში, თავის ყურს რო ამოიყრის, შემდეგ იქ წყალი უსხას თავის დროს შემოღობოს რო ძროხამარში გადაჭამოს, იქ რაღაცა შემობაროს, იქ რაღაც სარეველები მოაშო, მაგრამ აი ეს უნდა გააკეთოს და თვითონ ზრდის ძალა რომ მცენარეს ის თვითონა გააზრდის. მაგრამ თუ ამისნაცვლად გლეხმა მოუთმენლობით მოინდომა რატო იზრდება ეს ნელ-ნელა ან ისაუ და ამოქაჩვა დაუწყოს, ამაზე მოწყდება ელემენტარულ. დაახობით ისე შეიძლება თქვენ ზედმეტ მოშორები დაგემართოთ, თუ ქაჩავს დაუწყებთ, ამოდი შეიძლება სულ საერთოდ გაუქრეს ეკლესიისაკენ სტრაფო. ამიტომ თქვენ თქვენი მაგალითით მიიზიდეთ თქვენი შემხედვარე, რომელსაც შენ მეუღლეს, შენ ძმას რო ახსოვ ხარ ეკლესიამდე როგორ იყავი, რომ იგინებოდი, სვამდი, ბრაზობდი, ჩხუბობდი, გშურდა, გძულდა, ოჯა მოკლედ, მოკლედ, ყველაფერი ახლა კი პირიქით აბსოლუტურად შეიცვალის, თვითონ დაინტერესდება რა, ესე იგი შესაძლებელია თურმე ტაძარში ადამიანი გარდაიქმნა, თვითონ რას მოუნდება. დიახ, ამიტომ ყველაზე მთავარი რაც თქვენ უნდა აკეთოთ, უფრო მეტად მიიზიდეთ თქვენი პირადი ცვლილები. ეცადეთ ყოველ დღე ამაღდეთ საკუთარ ცოდვებზე და გიყვარდეთ. არ აგრძნობინეთ, ნაკლებად აგრძნობინეთ, რომ მოდი თორე და არ არის საჭირო. ადამიანი, როგორ თქვენ ხომ მოხვედით? დიახ, როგორ მოხვედით თქვენ? მოგი ვინმე კაჩვით მოგიყვანა, ძალით შეგიყვანა ტაძარში, ჩაგიკეტათ კარი და დაკტოვათ და მე ირწმუნეთ, ხომ? ასევე ეს ერთი, მეორე შეიძლება დღეს არა, ხვალ არა, ზეგ არა, ხომ? მაგრამ თქვენი ლოცვები, თქვენი მადლი, თქვენი ქრისტიანული ცხოვრების ნიმუში, მასში ერთი თვის, ორი თვის, სამი თვის მერე ეს მაინც გამოიწვევს, ანუ უცბა შეიძლება ერთ დღეში ვერ მოვიდეს, მაგრამ თვითონ ეს თავისი დროა ყველაფერს, ამიტომ სუგრძელობით ეცადეთ რომ ისე ვიყოთ მაგალითად და ნიმოში მოყვასისთვის და თქვენ იქნებით ნათელი მისთვის, მიმზიდველი უნდა გავხდეთ ჩვენ პირად და ჩვენი ცხოვრება. მაცხოვრება ასე მიგვიზიდა ჩვენ თავისი სიყვარული. ზარი ახლა ჩვენს ეთერში გისმენთ. მოგესალმებით მამაო. მშვიდობა მოგცეს ხოლმე. ადამიანი რომელიც ვერ ახერხებს ტაძარში სიარულს, აღსარებას, ზიარებას შეიძლება მისი ლოცვა ჩაითვალოს, მის ლოცვას ისეთივე ძალა ჰქონდეს როგორც თქვათ იმ ადამიანის ლოცვას, ვინც ეზიარება მარხვას იცავს, ტაძარში დადის, აღსარებას აბარებს, იმიტომ რომ არის ასეთი ხშირი გამოთქმებიც რომ თუ ადამიანი ქრისტეს ხორცას არ ეზიარება, მათი გულები ქრისტესგან შორს არისო. და მეორე კითხვაც მაქვს აქვე მათეს 18 თავი არის ეს ნაწყვეტი, ვერ გავიგე და თუ შეგიძლიათ რომ განვიმარტოთ ეს როგორ უნდა გავიგოთ. თუ გასწუნებს შენი ხელი ან შენი ფეხი, მოიკვეთე და გადააგდე შენგან, გიჯობს დასახიჩრებული ან კოჭლი შეხვიდეს ის სიცოცხლეში, ვიდრე ორი ხელიდან ორი ფეხი თიქნე ჩაგდებული საუკუნო ცეცხლში. აი ეს არის ჩემი კითხვა. გასაგები, კარგი დგენა ძველი. რაც შეეხება პირველ კითხვას, ანუ რომლის ლოცვა უფრო მეტად არის ძალმოსილი და ესეთი ცხოვრებ ყოფელი, ანუ რომელსაც მოყვება შედეგი, შეისმენს უფალი მაზიარებლის, აღსარებლის, ეკლესიური ცხოვრების, თუ უბრალოდ მარწმუნეს თავის სახში ცხოვრობს.
პირველივე შეხედვით თუ განსჯი თუ სხვა ზედაპირზე მაშინ ბუნებრივია ხო? მაშინ რა აზრი ექნებოდა ეკლესიურ ცხოვრებას თუ კი ჩვენ უფრო მეტად განსულიერებას არ შეუწყობდა ხელი ჩვენს ამაღლებას უფრო მეტად და რაც უფრო ამაღლებული ადამიანის სულიერად რაც უფრო ნებებზე გამარჯვებულია მით უფრო მე მისი ლოცვა სუფთაა წმიდაა და შეიწერავს უფალო ხო ეს ბუნებრივია და ამიტომ რა თქმა უნდა ასე მაგრამ არის ესეთი სიღრმეში თუ ჩავხედავთ რა ზედაპირზე ჩანს ის ყოველთვის არ არის ესეთი განსხვავება როგორც არის სადა დედამიწა შორის რომ ეკლესიური და არაეკლესიური ხშირად ხდება რომ შეიძლება იყოს ადამიანი ეკლესიური ეზიარებოდეს ასარებას აბობდეს მარხულობდეს მაგრამ არანაკლები მადლი გააჩნდეს ლოცვას უბრალოდ ადამიანს სხვადასხვა გარემოებათა გამო იმიტომ კი არის ეკლესიას ეწინააღმდეგება უბრალოდ ვერ დადიოდეს ეკლესიაში ამის უთვალავი მაგალითები არის ზე ერთი სიტყვით ხონდა ავაზაკი ერთი სიტყვით ხონდა ეგერ ნებაჟე ანტონი დიდის შემთხვევა არის თორსა ანტონი დიდი 20 წელზე მეტი უდაბნოში მოღვაწეობდა და თითქმის თავის სიმდაბლით ცნობილი იყო ყველასთვის და მას ეცხადება ანგელოზი და ეუბნება რომ შენზე მეტ სიმდაბლეს მიაღწია და შენზე უფრო მეტად შეისმინებაო ერთ-ერთი ქალაქში მცხოვრები მეწაღის ლოცვა და იქ წარმოიდგინე ახლა ის მეწაღე რომელიც საერთოდ არ დადიოდა არ ტაძარში არც არსად შეიძლება ვერ სასწრებდა მუშაობდა თავდაღუნულია ეს თავისი მებიც და მაგრამ სიმდაბლე ჰქონდა და ამბობდა რომ უფალო ამ ქალაქში ყველა ცხონდება შემს გარდა ტიროდა თავის ცოდვებზე და აი ესეთი სიმდაბლე იყოცები ამიტომ ეს უკვე საიდუმლოა ასე რომ ეს კითხვა რომლის შეიძლება ზოგადად რა თქმა უნდა ეკლესიურობა და ეს აუცილებელია და ზიარება და აღსარება და ეს არის სწორედ ერთადერთი საშუალება რომ ადამიანი ამაღლდეს წარმავალობაზე ცოდვებზე და შესაბამისად მისი ლოცვებიც იყოს ამაღლებული და ძალმოსილი რასაც ილოცებს მოგვეცეს როგორც კვირდება სახარება მაგრამ ისე ვამბობ შეიძლება იყოს რაღაც მიზეზები რომლის გამოც ადამიანი ვერ მონაწილეობს მაგრამ შინაგანად გულის ლოცვებში მისი ლოცვა შეიძლებაოდეს არანაკლებ ვიდრე მათი რომელიც შეიძლება არ გამოირჩევა ასე სიმდაბლით და შეიძლება თავის ეკლესიურობით ამპარტავნობს კიდეც მე ამას განკითხვით არ ვამბობ უბრალოდ არის ესეთი ყოველას გვახასიათებს ხანდახან ჭარბი ამას აი ამპარტავნობას ბერძნულად ჰიპერეფანია ქვია ანუ ჰიპერეფანია ეს არის ჭარბის სინათ ანუ ადამიანს შეიძლება ყველაფრით ჩავარდეს ამბიციაში აი ნახე მე მარხულობ ხო ფარისეველი დასაკეთებს მარხულობ ამას ვაკეთებ ესე შეიძლება ვეზიარები მოძღარი მყავ და უკვე აი ეს ფაქტებით ამბიციაში ამპარტავნობას ჩავარდეს და ცოტა ზემო და გადახედოს იმას ვისაც არც მოძღარი ყავს ასე ზიარება და არც ასე შემდეგ ასეთი ისა და რა შეიძლება ხელის და იმას მოდით ახლა შემდეგ ზარია ჩვენს ეთერში ახლა და შემდეგ უპასუხოთ რას ისწავს თუ გასწრებს მარჯვენა ხელით. ალო. აბა გისმეთ დაგლოცეთ უფალო. დაგლოცეთ მამა. ერთში ძალიან დიდი მადლობა ესეთი კარგი გადაცემისთვის და რაც შეეხება შეკითხვას მაინტერესებს ახალშობილი მონათლამდე თუ შეიძლება ლოცვებში მოიხსენიოთ, უნდა მოიხსენიოთ თუ არა და ესეთი ესეთი მოსაზრება აქვს რომ ახალშობილის ტანის სამოსი არ შეიძლება ღამე რო გარეთაწოვო და მისი გაყვანასო მონაცვლამდე არ შეიძლება ღამეო და ეს სწორია ანუ ახლოს რაღაცა სრულწმენა არის მაგრამ გასაგები ბატონო ხა რაც შეიძლება ლოცვებში მოხსენებას ახალშობილი ანგელოზია და რატომაც არ ლოცულობთ ახლა მოუნათლავის ბარძიმში მოხსენება და კვეთაში და ესეთი მასში არა მაგრამ ზოგადად რა თქმა უნდა ლოცულობ. რაც შეიძლება ღამე გაყვანა და ესეთ ეს არამხოლოდ ეს შეიძლება იმდენად სრულწმენა არ არის, რამდენად წმენა რომელიც დამკვიდრდა და რომელსაც აქვს მართლაც საფუძველი, ვიდრე ბავშვი რომელიც იბადება იმ მახსოვს გადააფარებდი ხოლმე მამაც კი არ ნახულობდა ბავშვს 40 დღე ადრე ტრადიციები იყო ასეთი უცხო თვალს არ ანახებდი და ეს ფსიქოლოგიურადაც შეიძლება აიხსნას ხომ დაუცველია ბავშვის ეს ეგრეთ წოდებული ახლა აურას რო ეძახენ ეს უკვე მეცნიერული ტერმინია ეს რეალურად არსებობს ანუ მისი აი ეს ენერგეტიკა სუსტია
ის აბსოლუტურად ისეთი გარემოში ხდება და ამიტომ ღამე იქნება თუ ღამე დატოვება gare თუ ხმაურში და ყოველას თვალის დაზიანდება მისი გარსი ეს ენე ველი ესე რომ ვთქვათ რომელთაც ის შეკრულია ამიტომ განსაკუთრებული მიდგომა ჭირდება სიფშვიდე სიფაქიზე ჩვენ მახსოვს აკვანს გადააფარებდნენ განა ნერგსას ისევე არ ვაკეთებთ სადამ ნერგს დავრგავთ გარეთ ბოსტანში მანამდე ჩითილები გამოყავთ სათბურში იქ სადაც სიბნელეში და ბზიშუქი არ უნდა მოხდეს ფესვს აი დაახლოებით ეს სამედიცინო ტერმინითაც და ფსიქოლოგიურადაც აიხსნას და ნაკლებად არის ამაში ცრუწმენა პირიქით ერთწმენა დამცავია სწორედ იმიტომ რომ ეს ღამე არ გაიყვანო რაღაც ბევრმა თვალმა არ ნახოს შეიძლება იცავს ადამიანს და შეიძლება შებურულია მე რაღაცეებში ზედმეტებში მაგრამ ძირითადად მაინც სასურველია რომ ბავშვი იყოს ნაკლებად გამღიზიანებლების ქვეშ და ისე ღამეც ბუნებრივია დაუცველია რაღაც შიშია ოდნავ რაღაცა რომ გაკრთეს რაღაცნაირად მოკლედ თორმე ახლა ქრისტიანული ლიმით ამას არაფერი ისეთის არ აქვს ზარია ჩვენს ეთერში მოგესალმებით მამაგურა დიდი სიყვარულით ხვალ არის ლაზარე შაბათი და ასეთი შეკითხვა მაქვს ქართული ენა შედარებულია ლაზარეს როგორც ლაზარემ მკვეთი დახსკება ისევე აღსკება ქართული ენაც მოელიც მას მეორე მოცლისას უფლისასა და მაინტერესებს აი რატომ არის ეს შედარება და ეს სიმბოლიკა თუ შეგიძლიათ თქვენი გასაგები დღეს ისიც არის ქართული ენის ის დღეს და დაკავშირებულია უბრალოდ აქ ჩვენ ახლა როგორც მართლმადიდებელი ეკლესიის დოგმატური სწავლებიდან ამას ჩვენ ასეთნაირად ვერ მივიღებთ უბრალოდ არის ტრადიციაც ასევე ჩვენი ქართული უწმინდესიც აღნიშნავს რომ სახარებაცა შინა ამას ენას ლაზარე ქვია და როგორ დაწუნებული და ეს 4-საათის მკვდარი ასევე მოელის მეორე მოსვლის ჟამს რომ ეს ენით ამა ენითა იქადაგონს მეორე მოსვლის წინ უნდა ნუ გასაგებია უბრალოდ მე ახლა ამ საუბრის და ამ შეხვედრის ფარგლებში ამაზე საუბარი ცოტა ძნელია ჩვენ ყავდა აქ რამდენიმე კვირის წინ გადაცემაში სხვა გადაცემაში სტუმრად ბატონი რამაზ პატარიძე რომელიც ბევრს მუშაობს ამ თემაზე არის ალეკო ციცაძე ბევრი ქართველი მკვლევარები რომელიც სერიოზულად იკვლევენ ამ მდგომარეობას და არის გადმოცემა რომ ქართული ენა უღრმესი ენაა ძალიან ღრმა ენაა თავისი ამას მარტო ჩვენ არ ვაღიარებთ თანამედროვე მეცნიერებიც ქართულ ენას ქართულ ლექსიკურ მარაგს თვითონ ანბანს მოხაზულობას რაღაც საოცრად ესეთებით ახასიათებს და ძალიან სერიოზული შეხედულებებია და მიღებულია ზოგადად ეს ხედვა რომ მართლაც უნიკალურია და გამორჩეული და განსაკუთრებული და ამიტომ ეს წმენის საგანიც არის და ჩვენ გვაქვს ამის უფლება უბრალოდ მეტი და მეტ მას ითხოვს ავი ალბათ ჟამი გვაჩვენებს და ზოგადად კიდე საერთოდ ჩვენი ენა მამული სარწმუნოება ეს არის განუყოფელი ამით ვადიდებთ უფალს და დიდი საიდუმლოა მართლა ჩვენს ანბანშიც და ენაშიც და ამიტომ სწორედ აი ამის გამო არის ეს ასე არის წოდებული როგორც ლაზარესავით ანუ დაწუნებული გასაგებია ჩვენი საუკუნების განმავლობაში და თავის სიტყვა რა აღთქმული და როგორც ლაზარე აღადგინა მას ხოლმე აღდგომა ნიშნავს იმას რომ ის თავის სიტყვას იტყვის ანუ ცხოველმყოფელ სიტყვას რომელიც მასში არის დაფარული აი როგორც ებრაელები დღეს თავიანთ სიტყვებში დებენ მნიშვნელობას ანუ სიტყვა უბრალოდ აი ორიგენეს კლიმენტე ალექსანდრელსაც აქვს და დღეს მეცნიერებიც ამას ემხრობიან სიტყვა ისე არ წარმოშობილა უბრალოდ უსაგნოდ ანუ სიტყვაში კოდირებულია ჩადებულია ის რასაც ის გამოხატავს ხვანაირად ის არ დაერქმეოდა თვითნებურად არ არის გამოგონილი სიტყვა წყობ გერად წყობა ხომ ის რასაც აღნიშნავს ის საგანი იმ საგნის შინაარსის გარეთ გამოტანა ეს სიტყვა ასე რომ ვთქვათ
ახა ებრაელები ასე ხსნიან ბიბლიასა თორას კომენტატორები და არამატო ებრაელები მაქსიმ ავსარებელი კლიმენტე ალექსანდრიელი წაი მაგათ კლიმენტე ალექსანდრიელი წერს კაინი დაიმკვიდრა ნოდის ქვეყანაში ეს არ არის ისტორიული ექსკურსი რაღაცა რომ ნოდის ქვეყანა რა ამერე მაგრამ თუ ჩვენ არ ვიცით რა არის ნოდი მაშინ ჩვენ არ გვეცოდინება მთელი შინაარსი ნოდი არის შფოთი საესავე ასევე გეცემანი ასევე გეოგრაფიული ადგილების სახელები და აი ნახეთ რა მნიშვნელობა აქვს ამიტომ შეიძლება ქართულ ენაშიც იგივე ეს გემატრიები ეს რიცხვითი მნიშვნელობები ანბანის რიგითობა არსობრივ ხარ ჯერჯერობით გახსნილი არ არის და როგორც ამ ებრაულ ენის შემთხვევაში ივრითში რომელთაც იხსნება ბიბლიური საიდუმლოები ასევე არანაკლებ თავის დროზე ამ ქართულმა სიტყვამ მიიღოს და გახსნას ის საიდუმლოები, რომელიც დღემდე არ არის გახსნილი და ამით აი ეს სწორედ აქეთკენ არის მიმანიშნებელი ასე დაინახა იოანე ზოსიმემ. ჩვენი ენა და ლაზარესავით აღდგომანიშნავს, რომ სწორედ ეს ენა იქნება არა ვერბალური საშუალება, უბრალოდ გაგებინების მეტყველების ერთმანეთთან, მაგრამ შეიძლება ჟესტებითაც კი გავაგებინოთ ერთმანეთს. არამედ ბევრად მეტი, ანუ მასში ჩადებული საიდუმლო, რომელიც ჩაღრმავების შემდეგ არსობრივად ჩავწდებით ხდიურ საიდუმლოებს, რომელიც გაგვიადვილებს და გაგვიხსნის ჩვენ მეორედ მოსვლის საიდუმლოს. აი დაახლოებით რაც შეიძლება და ამ ფორმატში გვეთქვა ახლა ამ გადაცემის ზარი ახლა ჩვენს ეთერში. კარგით. მოძვარო დამლოცეთ. დაგლოცეთ უბრალოდ. თქვენთან აქვს ერთი შეკითხვა. აი საეკლესიო მაღაზიებში მასიურად აი ახლა შემოსულია თითქმის აწერია მართლაც საპატრიარქოს მაღაზიები და მართლმადიდებლური საეკლესიო მაღაზიები. კათოლიკური პირსახოცები, გაშიშვლებული ანგელოზები, კუპიდონები, შეგნის ნახატია კათოლიკური სცენა, აი რო გაშალო და პრასკებით დაშტამბული პირს ნათლის აი მუსანათლი პირსახოცები. ეს მე მგონია, არ ვიცი რამდენად მისაღებია ეს, ანუ შეიძლება ასეთი ისინი შევიძინოთ ჩვენ მართლმადიდებლებმა. არ ვიცი თქვენ ახლა თუ კათოლიკურია, რა თქმა უნდა არა. დანარჩენი ახლა ეს ყველაფერი ხელს უწყობს, მაგრამ ჩვენ ხო ადამიანები ვარ და ის აი ეს რიტუალური მხარე, სიმბოლიკებია აი ნათლობის იმაში დავუშვათ ან მიცვალებულს რომ გადააფარებენ განუსვენე უფალო და ასე შემდეგ ან ბავშვების ნათლობის ნელელა ხდება და ეს ალბათ ადამიანს უფრო მეტად ხელშესახებად რო ნივთიერად ეს არანაირ კერპი არ არის ამ შემთხვევაში ხსნის საიდუმლოებს და ადამიანებს უფრო მეტად მოკრძალების და ესეთი მისკენ სულიერი სათუთისკენ აღზრდის საშუალებად შეიძლება მივიჩინოთ ეს ყველაფერი და ახლა თუ გადაჭარბებული ეგ ახლა შეიძლება ბევრ შემთხვევაში არ ვიცი მაცნობელია ეს რაღაც ბიზნესის თვალსაზრისით რომ მეტად გაიყიდოს და მეტად რაღაცნაირად მიმზიდველი იყოს და იქ ირღვევა მართლმადიდებლური კანონიკა ბუნებრივია რომ არ არის მოსაწონი აი ეს შეიძლება და გვეთქვა ახლა მე ეგ დავასრულებ ეს წინა შეკითხვას რომ ეს შევპირდი უკვე თუ თვალი შენი გასწუნებს უკვე თუ ფეხი უკვე თუ ხელი სახარებაში პირდაპირ გავიგოთ ადგილები ეს მამები ამბობენ არის ზოგი რომ ეს პირდაპირ გაიგება არის რომელთაც ჩვენ განვისწავლებით ეს მისათითებელია მიმანიშნებელია ხომ აი დავუშვათ ჩვენ როცა ვიტყვით რა გზას დავადგე არ ვიცი ხო ამ შემთხვევაში ჩვენ ხო არ ვამბობ ფიზიკურ გზაზე სულიერებაშია ფეხი ამ შემთხვევაში სულიერი სიმბოლოა ფეხი ისი სიმბოლოა ჩვენი სიარული არა ფიზიკური სიარულე აი ჩემი როგორ სულიერ არსები ცხოვრების გზაზე ამ შემთხვევაში მე თუ მაცდუნებს ფეხი ანუ ჩემი სულის ნაწილი ვნებით არის სავსე რომელიც მე არაიქითკენ მიბიძგებს წასვლას, ან პირდაპირ მშობეთ კი არა, არამედ ცხოვრების არასწორი წესისკენ, ეკლესიის ნაცვლად სადღაც კაზინოსკენ დავუშვათ. ამ შემთხვევაში ფიზიკური ფეხი კი არ მიდის, ფეხი რო არ მქონდეს, რაღაც ეტლით მივალ, მაშინ მაინც თუ მინდა იქ მივიდე და მაინც აღმოჩნდები იქ. ანუ აქ არის იმ სულიერ ჩემს მიდრეკილებაზე ლაპარაკი, რომელიც მიმდრეკს მე აქეთკენ არასწორი მართულებაც თვალი აღმოიღე და განაგდე მარჯვენა ხა მარჯვენა თვალი მაგრამ რა დააშავ რა მარჯვენა თვალი თუ გასწუნებს რომ მარცხენა არაც დუნებს თუ როდესაც უყურებთ დავუშვათ მარტო მარჯვენა ცდუნდება ახლა აბსურდია არა თუნდაც აქედან ჩანს რომ ანდა როგორ ამოვიღო ეს ამოვიღო ნიშნავს რომ ჩემი ხედვა ჩემი გონების ხედვა ჩემი სამყაროსკენ არასწორად თუ არის მიმართული ხო მარჯვენა თუ მარცხენა ხო გაცდუნებს
ანუ ხელიც ასევე თუ არასწორ საქმეებს ვაკეთებ, ხელი კი არ დამოვიკეთო, მოვიკეთო და ის ჩემი მიმართულებით დრეკილება, რომელიც მე არასწორი საქმეების კეთებისკენ მიბიძგებს, ურჯულო საქმეების კეთებისკენ, ეს ჩემი შინაგანი ვნება უნდა მოვიკეთო, ჩემი ეს თვისება მასზე უნდა აღმაგდე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხო? ასევე მარჯვენა შირო მოგარწყას მარცხერა მიუშვი რაკაც თუ თუმცა ნამდვილი ქრისტიანისთვის და სულგზელისთვის ესეც კი შეიძლება პირდაპირაც გავიგოთ ეს იმიტომ რომ პეტრე მოციქული ამბობს ვინ გაკეთებს ბოროტებას თუ კი შემთლიანად ქრისტე შემოსილი იქნები და სიყვარულით სავსე და ასე დროს თუ ვინმე გაგიკეთებს ბოროს დაგარტყამს გიხაროდეს უსამართლობით იჯები ან და ასეთ ადამიანს შეიძლება გონიერი იყოს და მას უნდა განერიდო თუ სიყვარულით უყურებ ამიტომ თუ ჩვენზე რაც მოიწევა რაღაც ჩვენც ვართ ამის მიზეზი და მეორე წერტი პირდაპირ რო გავიგოთ ეს მარჯვენაში ვინც მოგარტყას მარცხენა მიუშვირე ახაც აბსურდი ებიტო რომ მარჯვენა ლოყაში ვერავით ვერ მიარტყამ მარჯვენა ხელით აბა სადით ჩვენ ხო მარჯვენა თუ ახაც ცუცაცი არ ახარ ჩვეულებრივად მარჯვენა ლოყაში მარჯვენაზე მარცხენა ხდება ლოყა ანუ ახაც ცხადია რომ ეს არ არის პირდაპირ მიშვები დათქომა აქედან არის რა უნდა გამოვიტანოთ აქედან არც რას ნიშნავს ეს უკვე სხვა საკითხია შინაარსობრივი დატვირთვა აქვს ამ ყველაფერს ზარია ჩვენს ეთერში მამაო საღამო მშვიდობისა მშვიდობა მოგცეთ შეკითხვა მაქვს ასეთი სახის, ესე იგი, მოძღვრები როგორც ცნობილია, იყოფიან ორ კატეგორიად. არიან მკაცრი მოძღვრები და არიან შედარებით ლიბერალური და მობიერი და თბილი ძალიან ისეთი მოძღვრები. და ეკლესიებში ძალიან ხშირი არის შემთხვევა, როდესაც მრევლი არის ადამიანების კატეგორია, რომლებიც დადიან დაუშვათ ეკლესიაში 3 თვეში ერთხელ, 4 თვეში ერთხელ და მოდიან და უნდათ ზიარება. არის მღვდლები, რომლებიც მათ აზიარებენ, თუმცა ისინი არ დადიან, აი 4 თვეში ერთხელ დადიან. არის მღვდლები, რომლებიც კატეგორიულად მოითხოვენ კაცრად სიარულს, სისტემატურად აღსარების თქმას და ასე შემდეგ. აი თქვენ როგორ ფიქრობთ, თვითონ იმ კონკრეტულად ადამიანისთვის, რომელიც არ დადის, 2-3 თვეში ერთხელ მოდის, პრაქტიკულად შეიძლება არც ლოცულობდეს და არც ცხოვრობდეს ეკლესიური ცხოვრებით, მაგრამ გარანტირებულად იცის, რომ ყავს მობიერი მოძღვარი და რომ მივა აზიარებს. ეს რამე სარგებელს მას მოუტანს, რომელიც არ ზის აი ამ ეკლესიური ცხოვრების არანაირ რეჟიმში, თუ სისტემაში, თუ გრაფიკში და იმედი აქვს, რომ აუცილებლად აზიარებს მას მოდელი. მადლობთ, აი რამდენად მნიშვნელოვანია. გასაგები. რთული საკითხია, ძირფასდებოდა ძმებო, ჩვენ ბევრჯერ გვითქვამს ამ სტუდიიდან და ზოგადად ისეთი, აი ქრისტიანობაში, ეკლესიაში, აი ჩვენ როდესაც ვითხოვთ, იცი რა, ჩვენი კატეგორიული აზროვნება შემოგვაქვს ეკლესიურ სფეროში და ეს არ არის მათემატიკა, ეს არის მეცნიერების დარგი ანასეა. ეს არისტოტელეს ფიზიკა არის რა, ერთის მიუმატოთ 1 უდრის 2 და არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება იყოს 3. მაგრამ ეს კვანტურმა ფიზიკამ უარყო, იმიტომ რომ გააჩნია რა შემთხვევაში შეიძლება ერთ მიმატებული 1 სულაც არ იყოს 2 ან ამდა ისევ იყოს 1 ან ის შეიძლება 5 იყოს და ეს როგორც ეს არის სწორი პირველ შემთხვევაში ისე იქნება მეორე შემთხვევაში. ახლა 1-ის მიმატებული 1 უდრის 2-ს გააჩნია ის 1 რა არის? 1 ბავშვს მიმატებული 1 ბავშვი იქნება 2 ან 1 ბავშვს კიდე 1 ბავშვი თუ დაუდგა გვერდით 2 ბავშვია, მაგრამ ალბათ წვიმის 1 წვეთს მიუმატეთ კიდევ 1 წვეთი რამდენი გამოვა? ერთად რო შეტყუდი ისევ 1 გამო. ანუ მე რას გეუბნებით რომ ესეთი ეს ასე თუ ისე ეს სწორია თუ არასწორია უთვალავი ნიუანსებია. გააჩნია რა შემთხვევაში არის ეკლესიაში ესეთი ეკონომია, ჩვენ ეს ეკონომია თუ არ გამოვიყენებთ, მაშინ ჩავარდებით, იცი დღევანდელ ადამიანს ვერ მიუყენებთ იმას მთლიანად. რა დიდი რჯულში წერია იქ დაუშვათ ბრუშობისთვის ან სხვა რაღაცების ძიმე საჯელები 10-15 წელია კიდე ემატება. ეს სულაც არ ნიშნავს რომ ჩვენ დიდი რჯულის კანონს ვარღვით, მაგრამ იქვე იმ რჯულშიც კი იქაც წერია გააჩნია, როდესაც მამებს ეკითხებიან, რამდენი წელი უნდა იყოს სინანულში, ვინც იმრუშა ან რაღაცა იქურდა ან მოკლა, 5 წელი არა, 3 არა, ერთი არა შემოდი შეიძლება რაღაც განსის სიღრმეს გააჩნია, ავაზაქს რამდენი წელი დაჭირდა რომ ცხონებულიყო და მოენანიებინა. ეს სიმძლავრეზე გააჩნია, ანუ თითქოს ისე კი არ არის, ხომ ერთ მაინდამაინც უნდა რომ 10 წელი და 15 წელი ჩვენ ვიტიროთ და არ გპატიობდეს დაუშვათ პირველივე დღეს არა 15 წელი, მაგრამ ეს ჩვენ გჭირდება. ღმერთი კი არ მიგვიტევებს ჩვენ თავში უნდა მოხდეს მიტევება, და ეს არ არის იურიდიული აქტი გარედან. მასი გამოდის ღმერთი თითქოს რაღაცა პროკურორია, რომელიც აი მე არაფრით არ მიტევებს.
ღმერთს უკვე მიტევებულია ქრისტეში, ჩვენ არ უტევებთ ჩვენ თავს. იუდამ თავი იმიტომ ჩამოიხშო კი არა, რომ ქრისტე არ მიუტევებდა. ქრისტე მიუტევებდა, თვითონ იუდამ არ მიუტევა თავისას ამპარტავნობის გამო. იმიტომ რომ გული გასასტიკებული ჰქონდა და ვერ შეძლო სინანული, ვერ გაუძლო იმას, რომ მიხვდა, რაც გააკეთა და თავი მოიკლა. ასე რომ მიტევება ის 10 წელი თუ 5 წელი პირობითია. 10 წელი და 15 მართლა შეიძლება დაჭიდეს ადამი, იმიტომ რომ რაც უფრო დიდია ცოდვა, რომელიც გამოვლინდა მრუშობის თუ კაცისკვილის თუ ქურდობის სახით, ეს არის ფესვები, დაზიანებულია ადამიანის ბუნება და განკურნების პროცესი შესაბამისად დიდია. ახლა ავამტყოფი რო აღმოჩნდეს დაუშვათ სავამტყოფოში ადამიანი, რომელიც რაღაც დაავადებით და იქ ჩვენ ახლა ვეცადოთ ჩავერიოთ ნათესავები, ექიმს რაღაცა შევეხვეწოთ და ორ დღეში გამოვიყვანოთ, ის ავამტყოფა ისევ შეუბრუნდება. ექიმი პირიქით არც ჩქარობს, კლიმენტე ალექსანდრე ალი ამბობს ხანდახან, რომ ის ჩქარა განიკურნოს, იმიტომ რომ ისევ ავამტყოფობა ისევ მოეძალება. ამიტომ დროს უნიშნავ წელავს, რომ საბოლოოდ სრული გამოჯანსაღება მოხდეს. იმიტომ რომ ეს მრუშობამდე კასის კლამდე ან ქურდობამდე ადამიანი ერთჯერადი, ეს არ არის რაღაც ერთჯერადი აქტი უცბად, რომ მოდი მოუკლა. მკვლელობამდე ეს უკვე დასრულებულია და მასში დაიწყო თავი, პირველი ბაცილათი დაიწყო, ფიქრი დაიწყო, ფიქრი გაიზარდა, აზრად იქცა, შემდეგ გულში შემოვიდა, მერე სიძულვილად იქცა, რისხვად, შურად და კაენი ჯერ უყურებდა თავის ძმას, უცბად არ მოუკლა, შურად ჩამოყალიბდა, შუდა შურისგან უკვე შემდეგ კლავს, ხო? აი ამიტომ ამ შემთხვევაშიც ასეა სინანული სიდიდე გამოკიდებული ადამიანის რამდენად განიცადა თავისი თავი და თუ განცდა სრულია მთლიანად, იქ გაუქმებულია ყველაფერი უკვე. ის არ არსებობს. ღმერთი უკვე არ უთვლის იმას, რატო გააკეთეო. ძეშეცნობილი წლობით იყო გარეთ ყველაფერი დახარჯა, მოდის, მაგრამ мама უკვე მოსვლა ჩაუთვალა მონანიებად. ამიტომ თუ ჩემთან მოდის ადამიანი, მთლიანად მოდის, ხომ სრულიად ინანიებს, გაცნობიერებული აქვს რაც გააკეთა, ეს მონანიების ناقოფის სახეზეა. ამ შემთხვევაში მღდელი ირჩევს, ახლა შეიძლება უცბადაც არ აზიაროს, ისევ იმ ექიმისავით, რომ ის ადვილად მიტევებას ვერც დააფასებს და ისევ ჩავარდება, აი მე ადვილად თუ მომიტევა, ისევ გავაკეთებ. ამიტომ ისევ და ისევ ამბობ, თუ აქ მიტევება მოხდება მღდლისგან პირადი ინიციატივით, ისე რომ არ არის გათვალისწინებული, მაშინ ნამდვილად მოხდა თუ არა, მაშინ მართლა დამღუპელი იქნება და ის ადამიანი შეეჩუა, როგორ თუ კი პატარა რაღაცა, ან რაღაცა რამდენიმე მეტანია მითხრა, 100 მეტანია, რა კიდე გავაკეთებ 100 მეტანიას, კიდე მომეტევ, ეს უკვე ინდულგენციამდე მივდივართ, რაც კეთდებოდა. ესე გამოსყიდვა რაღაცით, რას არ გამოისყიდეს ადამიანი, ფულსაც მისცემ, შეწირავს იმ მეტანიებსაც გააკეთებს, ოღონდ კი თავის საყვარელ ცოდვას მიუტევებს. ამიტომ მიტევება თავის სულში ხდება და აი იქ სულში უკვე სულში ვერც მგდელი მგიშველის და ვერც სხვათა შორის საკუთარი თავი მიდი ვერაფით ადამიანი ვერ შეძლებს თვითონ რაც თვითონაც რომ მოინდომოს თუ მადლი არ შეეხო მას რომ მოინანიოს მადლის შეხებით როცა ხვდები მივხვდი და იმ წუთას იშლება იცოდო უკვე დამთავრებულია აი მენაშე იყო ერთი ძველათქმაში მეფე იუდეის მეფე რომელიც ძალიან გააბრაზა უპალი კერპები აღაშენა მოკლედ მთელი ებრაელები მიდრიკარ ჯულისგან და თითქმის იმსახურებდა განადგურებას და ღმერთისგან უკვე მოკვეთას მაგრამ ამ კაცმა ერთი სიტყვა თქვა უფალო შემინდა აი ომის დროს მიხვდა და იმ წუთას ეპატია ყველაფერი ავაზაკი ინანიებს იმ წუთას ხვდება რაღაცას და ჩამოიშალა მთელი მისი ცოდვები შეიძლება 1000 კაცის კვლელიც კი იყო ამიტომ ეს ცოტა ისეთი საკითხია. ამიტომ ესე პირდაპირ თქმა შეიძლება თუ არ შეიძლება ამის მიღმა როცა წავალთ ღრმა გააჩნია ესე და ისე ვამბობ მოძღვარმა უნდა ნახოს მასში მოხდა თუ არა სიღრმისეული. მან თავის თავში ისევე დაინახა თუ არა თავისი ის ცოდვა რომელსაც აკეთებდა. თუ არ დაინახა ეს აბსოლუტურად ეს გადავა ეს რუტინაში გადავა ის 1000ჯერ მოვა და 1000ჯერ გადააფარებ ოლარს და ეს არაფრით არ შეიძლება. თუმცა ისე ვამბობ გარკვეული დრო მაინც როგორც საფენს ადებენ ავამტყოფს და გარკვეული დროის მანძილზე ესევე ვიდით ცოდვა შეჩავარდილი გარკვეულ მომენტამდე უნდა იყოს დაკვირვების ქვეშ და რაღაცნაირად ესე ზიარებისგან ცოტა ხნით განზე მაგრამ ისე ვამბობ ეს არის განცდის ხარისხი აი აქ უკვე სულიერი თვალებიც უნდა კონდეს მოძღვარს ზარია ჩვენს ეთერში და შემდეგ ჩვენ გავალთ რეკლამაზე ამ კითხვას უპასუხებ. мама, ესეთი შეკითხვა მინდა დაგესად. აი, წირვას, აი, ჩემ თავზე ვიტყვი, როცა წირვას
ვესწრები, ახსარება ჩაბარებული, ნუ ვეზიარები, რაღაც არის შემთხვევები, როდესაც ძალიან ამაღლებული, კარგად მოისმენ ყველაფერს, გალობაწყსიამოვნებს ყველაფერს, რაღაცა ამაღლებული და ისეთი, აი როგორც ბულბული ისეთი გამოდიხარ ტაძრიდან, აღსებული რაღაცა სიხარულით. არის შემთხვევები, როდესაც თითქოს თავიდან ბოლომდე ყველაფერი კარგად მოისმინე, მაგრამ აი ვერაფერი ვერ მიიღე. აი რომელი მდგომარეობა უფრო ჩასაფიქრებელია, მამაო? აი ეს პირველი მდგომარეობა, როცა ამაღლებული გამოვდივართ, ეს რამე ხიბლის მომენტი ხომ არ არის, ან რაღაცა ისეთი ხო არ გვეპარება ჩვენ შინაგან გრძნობებში. თუ ის მეორე, როცა აი თითქოს ყველაფერი მოისმინე, მაგრამ მაინც ვერ ახარ ისეთ განწყობაზე. აი ამ ორ გრძნობას შორის განწყობას თუ ვეწყვეთ მაგრამ ქალბატონო, დიახ, როგორ გითხრათ, აი აქაც არ არსებობს ესეთი პასუხი. ნამდვილად ხიბლია თუ მადლია, არ შეიძლება თუ მადლია და ამდენს ხიბლი უწოდეს, უგა ძალიან ის სულიწმიდის შეურაცხყოფაც კი იქნება და მოაწვალებთ თქვენ თავს, კითხვით ვაიმე ხიბში ხო არა, ზოგმა იცის ხოლმე რომ არ პატიებს თავის თავს სიხარულს. აი ეს მონური ფსიქოლოგია და სხვათაშორის ქრისტეს სიხარულის უარყოფაც კი არის ასეთი მიდგომა. ხშირი ასეთი შემთხვევა, როდესაც ამოიკითხავენ ხოლმე წმინდა მამებიდან რაღაცა მონასტრული სუსხვა მიდგომა იქ ბერებისთვის, ისინი სხვა სიმაღლეზე არიან და სხვა სამუშაოა შესასრულებელი. და რაღაცნაირად ისეთ იქ რახან წერია რომ სუცრემლები, სუტირილი და ი, თუმცა იქ სიხარული არის სხვანაირი. სიღრმისეული. და ამ შემთხვევაში მე ან შეიძლება მოძღვარმაც კი უთხას ხანდახა ჩვენც ვწოდოთ ან ძველ უფრო წინ წასულმა მრევლმა უფრო სტაჟიანმა რო თქვა რომ აა შენ როგორ იგზენი სიხარული, თორემ მე წლები აქ დგავარ და არ მიგზნია, თორემ მამები და ბერები ტირიან უდაბნოში, შენ რა უფლება გაქვს სიხარულის? აი ეს არის ძალიან მკვლელი შენიშნა, ჯერ ერთი უფალი დამსახურებით არ აძლევს არავის მადლს. შეიძლება წლები და ათობი წლები დღედაღამე ცრემლი ღვარო და საერთოდ მადლისგან გარეთ იყო თუ არასწორად იღწვი, ესეც წერია სახარებაში. მაგრამ შეიძლება ბავშვი პირველად შემოვიდეს ადამიანი და ისეთი მადლით აივსოს, იმიტომ რომ უფალი ამით ერთგვარ საკენკს უყრის, კარგი გაგებით ოღონდ ადამიანს, ვისაც არა აქვს წმენა, რომ ამ მადლით შემოიტყუოს ეკლესიაში და ეს გემო, პირველი გემო, ეს როგორც ბავშვს აჩვევენ რაღაც, აი ესე შემოაჩვევს და ამ დროს ვიღაცამ რომ უთხრას მას, რომ ეს სიხარულე შმაკისგან არის, ან ხიბში ხო არა ხარ, შეიძლება სამუდამოდ დაანგრიოს ასეთი ადამიანი და ამიტომ ძალიან გთხოვთ, ძვირფასო დებოდა ძმებო, შეიკავეთ თავი ასეთი დასკვნებისაგან. ეს ბერული ჩვევები, ეს ძალიან, როდესაც ერთ-ერთზე არის ადამიანი თავის თავთან და ღმერთთან, იქ არის რაღაცები და ისიც მჭრეტელი, ვინც ჭრეთს მაგას შეუძლია ეს ზუსტად დაინახო. როდესაც შენ ჭრეთ არაგაკ და ამოკითხულიდან ამბობ რომ ეს რახან შენ ახალი ხარ და ხიბში ხარ, შენ აბსოლუტურად წიგნობარი ხარ და გამკითხველი ხარ უკვე, იმიტომ რომ შენ ღმერთს განიკეთ, შენ ღმერთს უშლი ხელს, ან და როგორ აქცევ რაღაცნაირად ნომად რაღაცა ის სულიწმიდის მოქმედებას რაღაც კანონზომიერებაში. არც ეს კანონზომიერებას არ ექვემდებარება სულიწმიდის მოფენა ადამიანზე. ავაზაკი არის პირველი ცხონებული და ათობი წელი დღედაღამე ლოცვაში ვიც გაატარეთ წიგნობრები და ისინი კი ვერ ცხონდნენ და ასე რომ ნუ ვიქნებით გამჟელები და ზედმეტად ესეთი დადარაჯებულები ვიზე მოქმედები, ვიზე არ თუ გიხარიათ ქალბატონი, გიხაროდეთ, მიიღეთ მადლად, მადლობა უფალს, შინაგანი სიხარული უფალს მადლობა წერეთ. თუ არ გიხარეთ, ისიც უფლისგან არის, იმიტომ იქაც თქვენი გამოსთავნდება და სულ სიხარული მოგცეს, შეიძლება მართლა ამ პარტავნობაში ჩავარდეთ. ამიტომ სიხარულს რო გაძლევთ უფალი და როდესაც მეორე დღეს სიხარული არა გადამით მიგანიშნებს რომ ეს სიხარული არ იფიქრო რომ შენგან გენერირდება, ეს შენი არ არის, ხო ხედავ, მოგცეს და ისევ, ანუ ეს იმისია ვინც მომცა და ისევ წაიღებს, ამიტომ მე უკვე მორჩილი ვარ უკვე, ესე იგი მე ამ პარტავნობისგან მიცავს ამით უფალი და როცა მე თავის გარკვეულ სიმდაბლებდე მივალ უკვე ჩვენ გავთავისუფლდებით ამ იმისგან, სიხარულის ზედმეტი სიხარულისგან როცა მადლი მოვა და ზედმეტი წუხილისგან როცა მადლი წავა და ეს დაბალანსირდება და უფლის წინაშე ვიქნებით და არც იქნება საჭირო ასეთი ჩვენ თავზე ესეთი დისონანსი დიდი განსხვავება, არამედ ვიქნები სრულ სიმშვიდეში.
ჩვენ ახლა ცოტა ხნით გავალთ რეკლამაზე და მალე დაგიბრუნდებით. გვაგზავნებთ ჩვენს გადაცემას ზურფოს ტელემაყურებლებ, ახლა ზარი ეთერში უპასუხებ და შემდეგ უკვე შეპირებულ ჩვენ საპყრობლეში ვიყოფ მის კითხვაზე ვისაუბრებთ, აუცილებლად კახაბერ ცოტა ხან დაგველოდეთ და კითხვის გარშემო ჩვენ ვისაუბრებთ და ის რაც ჩვენ ვერ შევძელით იქ გაგვეცა პასუხი ბიჭებთ. დამლოცეთ მამაო, მე ასეთი შეკითხვა მაგრამ ძალიან მაინტერესებს ზეციური სამყაროს იერარქიის შესახებ. თითქოს ზეციური სამყარო იყოფა რამდენიმე ფენად, ანუ რამდენიმე ცად. აი შოთეროსთავას აქვს ესეთი სიტყვები: რისხვით მობრუნდა ბორბალი ჩვენზე და ცისა შვიდისა. აი ძალიან მაინტერესებს რა ეგულისხმება ამაში შვიდიცა. დიდი მადლობა. გაიხარეთ გენაცვალე. ცოტა ესეთი კითხვა არის ძალიან ღრმა კითხვა არის და ზედაპირული პასუხიც ძნელი ამ კითხვაზე თანაის დროის საშუალებაც ისეთი არა გვაქვს. ეს ქალბატონო ჩვენ გვაქცა, გვაქვს ზეცა. არავითარ შემთხვევაში ჩვენ აქ არ უნდა ვიფიქროთ ფიზიკურ ცაზე, რა თქმა უნდა დამეთანხმებით. ეს არის სულიერი ცა და ცები, მეშვიდე ცა, აწაცებული და მეცხრე ცამდე, აი სიხარულით მეცხრე ცაზე ავედი ამ შემთხვევაში. პრობლემას ქმნის ის, რომ როდესაც ესეთი ტერმინები არსებობს და ამ დროს ჩვენი თავი გაიგებული გვაქვს მიწიერ არსებასთან, ჩვენ ხო ათეიზმი და გამოვიდი და ჩვენთვის უკვე ცას როცა გვესმის ასოცირდება ფიზიკურ ცასთან და რაღაცა უკვე დისონანსი ხდება რაღაცნაირად, მაგრამ როგორც კი სულიერ სფეროში გადავდივართ ჩვენ არსებას უკვე როგორც სულიერ არსებას ისე აღვიქვამთ, აი მაშინ ჩვენთვის ეს ცა და ეს ცანი ცათანი ეს არის ის ესეთი ეგრეთ წოდებული ფენები, რომლების თანდათან უნდა გავარღვიო ჩვენ, ვიდრე უფლამდე არ გავათ. ანუ ჩვენსა და იმ უფლის პირველ წყაროს შორის, პირ საიდანაც ღვთაებრივი მადლი გადმოდის, წმინდა სამების სამკვიდრებელი, ხომ? არის ცანი, არა? თუ არის მეშვიდეცა, არის პირველი, მეორე, მესამეცა, მეოთხე, მეხუთე, ხო, მეშვიდე შემდეგ მეცხრე და ასე შემდეგ. ეს დასაძლევი არის, რაც უფრო ადამიანი მაღლდება თავის წარმავალობაზე, თავის ბუნებაზე, სტატისტიკურ ძალებზე, თანდათან ის ზედ მაღდება ციურ ფენებზე, მაღლა და შემდეგ საბოლოოდ უკვე იმ მიღმა გადის, როდესაც დღე და ღამე არის დაუღამებელი ნათელი. ახლა თქვენ რუსთაველი ახსენეთ, გახსოვთ თქვენ ალბათ ისიც გეცოდინებათ, აი როდესაც ნესტანი წეს ტარიელს, ასეთ სიტყვებს: ღმერთსა შემვედრე, ნუ თუ კვლა დამხსნა სოფლისა შრომასა, მიწასა წყალსა და ცეცხლსა ჰაერთა თანა ძრომასა, მომცეს ბრთენი და ავფრინდე, მივხვდე მას ჩემსან დომასა, დღითა და ღამით ვხედვიდე მზისა ელვათა კრთომასა. ავთანდილის ლოცვა საოცარია, რა მოვა ჩემთვის განგება ზეცით მოსრული ზენანი, ღმერთი იწადებს მომივლენ გულის სახმელთა ხენანი, მაშინღა მომხვდეს მომკვდავსა მზისა ელვათა ფენანი, უმიჟამისო ცუდია ჩემგან მიდამორ ბენანი. აი საოცარი სიტყვებია და კიდე მესამეს დავამატებ და აი მერე უკვე ჩვენ მივხვდებით რა შესაძლოა, აი რატო ხდება ეს დაყოფები, რატომ არის და რატომ ჩვენ პირდაპირ მესხრესაზე არავდივარ და რაღაცა ეს დაყოფილია ეს ყველაფერი. ფატმანთან როდესაც ნესტანდარეჯანი მოიყვანა მან ის ანუ იქ წაართვა ის თავის დამატყვევებლებს და დაჯდა. ნესტანი და ფატმანი ორი სამყაროა. ფატმანი გულაშაროს კვიდრი მუტრიფთა და მომღერალთა, ესე იგი ფაქტობრად ვნების საგანი, ხომ? ესეთი ქალი ამ რუსული ცხოვრებით არც მალავს და ნესტანდარე ჯეჰან ის აქ არ არის, სულიწმიდის ყოფობა ამ ქვეყანაზე, ანუ შეხინა, როგორც ებრაელები თქვენ სულიწმიდა. ეს ორი, ანუ ცა პირველი წმიდა იქით ამის სიმბოლოა და მიწა მთლიან. ეს ორივე რეაქციაში შედის, აი როგორც ცეცხლი და წყალი უცბად რო აი ცხელწაფაზე ცივ წყალს რო დაასხამთ, მოგეხსენებათ როგორი ეს არის უცბად რეაქცია, ხო? ამიტომ ფატმანი გზნობს ამას კონტაქტში ვერ შედის აი ამ წყინვალებასთან და საოცარ სიტყვებს ამბობს, რომ თქვი უჟამო დარწესია მოყვანა და მზისა ხმობა, მომყვანელი გაშმაგდების დაწაუა ერთობ ცნობა,
ხმობა უნდა ჟამიერი სააჯოსა ყოველსა თხრობა რა და არ ვიცი ამა მზისა საუბრისა უჟამობა მოვიყვან იგი პირმზე ნაკები და ვერ ვთქვი უქის სურმილმან და მზემან მისმა ძილივს დაუმალე მისი შუქი ჩამოვბურე მრავალკეცი სტავრა მძიმე არ მსუბუქი და ასე შემდეგ ერთი სახლი მოუყვაზმე შიგან დავსვი მალვით კრძალვით მე მივედი ვნახი კრძალვით ანუ ფარდა აი მთელი სამყარო ანუ ჩვენი მერტი არის პირველ წყარო ნათელი ჩვენ მისგან დაშორებული ვართ და ვიწყებთ სვას ღმერთისკენ მაგრამ შუაში არის ეს სტავრა მძიმე არ მსუბუქი სტავრები გადაფარული რომ დაგვიცვას რომ არ დავიბუგოთ მისი ბწყინვალებისაგან ამიტომ ლოცულობს ნესტანის სწორედ არიელზე უბნება რომ 4 სტიქია რომელიც მე დაბლამეცება მომცეს ძალა რომ მის მიღმა ავიდე თანდათან და დღითა და ღამით ხედვით მზისაელვათა კრთომას და ასე ავთანდილიც რო ამბობს რომ რა მოვაჩემთვის განგება და გული სახმელთან ხენან მაშინ ხა მომხდეს მომკვდავსა მზისაელვათა ფენანი აი ეს ელვათა ფენა ეს დაუღამებელი ნათელი ჩვენ ამის შვილები ვარ ძირფასად ებოდაძმები ჩვენ გვახსოვს ის სიტკბო სულიწმიდისეული რომელიც 6-დან ჩვენ გამოვიყოლეთ გულში და სულში და მიწიერებაში შევეთვისეთ და ამან და ამთლად დაგვაშორა გაასკელა ეს ყველაფერი ეს დაშორება შემდეგ უკვე ჩვენ ქრისტეთი ვიწყებთ უკან სვლად მაგრამ აი ეს როგორც ფატმანი ამბობს მომყვანელი გაშმაგდების უცბად უცბად ღვთაებრივი ნათელამდე ვერ ამაღდება ადამიანი და ამოიზარდოს ამ წუთისოფლით ამიტომ დაბურულია ეს წუთისოფელი გამოყოფილია ღვთაებრივი ნათელისგან რომ ნათელ მას უცბად არ დაუკარგოს გონი არ მომყვანელი გაშმაგდებისო და შესაძლოა საინტერესოა რომ წუთისოფას ებრაულად ქვია ოლამ ალამა სიტყვა ალამი აქედან არის ეს არის საბურველი და ბოროტებას კიდე რომლითაც ეს წუთისოფელი არის შეკრული ბოროტებას კიდე კლიპოტ ეს ებრაული სიტყვა და რუსულად ქართულად ნიშნავს ნაჭუჭი გარსი ანუ ეს ყველაფერი იმისთვის არის რომ შიგნით ჩვენ მოვასწროთ ინკუბაციას რო ვთქვა ამოვიზარდოთ აქედან და მე ყველაცა გაუკვდება და სიხარულით უკვე მაცხოვრის მოსვლის დროს პავლე მოციქული პირდაპირ ზოსა მაცხოვრე მოვა ჩვენ სხეული შეიცვლებაო ჩვენი ხწნადი, უხწნადად შეიცვლებაო და ჰაერში ავიტაცებითო უფალთან ერთად და მასთან ერთად ვიქნებითო მარადიულად. ახლა ჩვენ თუ ამ ატაცებასაც, ამ ჰაერში ატაცებასაც პირდაპირ მიშობით გავიგებთ, კიდე გეუბნებით რომ სახარებას რამდენიმე ენა, ჰაერში ატაცება ეს არ არის ბიოლოგიური სხეულით, ჰაერში ატაცება და არც ატაცება არის ფიზიკური ბიოლოგიური სხეულით, ჰაერში მართლა. აქ სულიერ მდგომარეობებზე ლაპარაკი, განა ჩვენ არ ვამბობთ რომ მესხრეცაზე როგორც გითხარით ან ავმაღდი ამიტაცა მაღლა ეს სულიერი ესენი ანუ უფალთან დავრჩებით რა სიჯერ ჯერჯები ჩვენ როცა აღტაცებაში აი აღტაცებაში დავრჩიო ისეთ პიროვნებას მოусმინეო ხო ან ბუნების სიმშვენიერება აღტაცებაში დამთავრდა რა სიჯერ აღტაცება ანუ ამ მიწიერის მიღმა გაირღვა ის სამყარო და უკვე ზესაშველ მაგრამ ვერ ვრჩები ბოლომდე იქ სანამ უყურებ მაგრამ ვრჩები მე იკეტება და ისევ დაბლა ვარდები მაგრამ ქრისტეს მოსვლისას უკვე დამთავრდება ეს რაღაცნაირი პატარ-პატარა გახსნები შიგადაშიგრო შემოდის და იჭრება ის როგორც ღრიჭოში შუქი გვირაბში მიმავალს რომ ხანდახან გაკრთება და ეს ჩვენ შეგვაგონებს რომ არ შეგვეშინდეს ამ სიბნელეში ყოფნის რომ ჩვენს გარეთ ნათელია და ეს ნათელი კვებავს აი ესეთი ღრიჭო და შემოდინებული ჩვენი უბადრუკი ყოფის წიაღში სინათლეები და მკვებავები ეგრეთ წოდებული გულისწვეთოვანები ესე რომ თქვა ჩვენ რომ გავძლიერდეთ და სულიერად არ გავთხდეთ არის პოეზიის ნიმუშები მუსიკა ხელოვნება ხანდაკები აი ყველ სიმღერები, ფოლკლორი, ზღაპრები, ეს ყველაფერი ის რომელიც ჩვენში კვებავს იმ პირველ 60-ეულ გემოს რომ ჩვენ არ მოვწყდეთ მთლად იმ სულიერს და არ გავაიგოთ ჩვენი თავი სხეულთან და არ ჩავიჭედოთ ამ წუთისოფელში და გვეყოთ ძალა რომ გავარღვიოთ ეს სიბნელე, მაგრამ ქრისტეს მოსვლისას ეს არ იქნება უკვე ეს ღრიჭოები გადაიხსნება ფარდად აპოკალიფსისის სიტყვა სიტყვითში ფარდის გადახსნა აპოკალიმა ასე ბერძნულად და უკვე ერთ-ერთი ზეცა და მიწა ერთად იქცევა. უკვე სუნთქვასავით უწყვეტად ვიქნებით ზეცა და აღტაცებოთ და მარადის აღტაცებაში დავრჩებით. არასოდეს არ ჩამოვარდებით აი ამ აღტაცებული მდგომარეობიდან, რომელიც ქრისტეს ნათელში ჩვენ როდესაც ვიქნებით მოცული ქრისტეს ნათელი და უფალმა მალე დაგვიყონოს ეს დღე სახარება სწორედ ამ სიტყვებით თავდება ჰე მალე მოდი უფალო და ჩვენ ეს მეორე დემოსაც სწორედ ასე უნდა გავიგოთ მარადიული უწყვეტი სიხარულში გადასვლას ყველა იმ სულის რომელიც ელოდება უფლის მოსვლას ზარია ჩვენს ეთეში მაგრამ
მე კარგი და ხა უპასუხოთ მაშინ და შემდეგ მოვიტოვოთ რამდენიმე წუთია შეპირებული კითხვის. მოგესალმებით მამაო, ხანის შემდეგ ნინო ჩუტლაშვილი მოგესალმებით ქიზიყიდან წმინდა ნინოს მადრცხებული მიჭიდან. დიდი სიხარულით მოგესალმებით, გისმენთ ალბათ. მამაო გურამ, ასეთი შეკითხვა მაქვს. რამდენად არის გამართლებული ადამიანის განკითხვა, ვინაიდან ჩემზე მრავალჯერ უკეთესად თქვენ მოგეხსენებათ, რომ არა განიკითხოთ სხვა რამე თუ არ თქვენი არ ექნეთ განკითხული თავად. მე შეკითხვა მაქვს ასეთი, მამაო გურამ, თქვენს მიმართ. პირადად მე და ჩემ პიროვნებას არის განცდილი ძალიან დიდი უსიამოვნება. პირადად მოგახსენებთ, ჩემი ბედით თამაში, სპეკულირება, მანიპულირება ამით და ათასგვარი მაპატიეთ ამ ლექსიკურ გამოთქმაზე აფერისტობა სიბინძურე. და რაოდენ გულსადკენია და განგაშის ზარებია შემოსაკვევი, როდესაც ამაში ჩარეულია არა საერო პირები მხოლოდ, არამედ სასულიერო პირებიც. მოგახსენებებათ, რომ ყველას მიეტევება ცოდვა, მაგრამ როდესაც ადამიანი შედის ეკლესიაში, ლოცულობს, სანთლებს, სანთლებს, გამოდის და იგივე სიბოროტე სხვის ცხოვრებაში ერევა და ყველანაირ აფერისტულ და ბინძურ გზებს მიმართავს სხვისი ცხოვრების დასანგრევად და გასანადგურებლად და მით უმეტეს, რომ სასულიერო პირი არ უნდა ჩადიოდნენ ამას. თქვენ როგორც სასულიერო მოღვაწეს, როგორც მოძღვარს მოგმართავთ. შეკითხვა მაქვს ასეთი, რამდენად გამართლებულია ეს და რამდენად შეიძლება, რამდენჯერ შეიძლება მიუტევო ადამიანს ერთი და იგივე ცოდვა, როდესაც ამბობს აღსარებას, დადის ეკლესიაში, სანთლებს, სანთლებს და სხვისი. ასეგები ქალბატონო, თქვენი გულისტკივილი მესმის, არავითარ შემთხვევაში კითხვაც კი ზედმეტია, რომ ეს მოსაწონი იყოს ასე თქვა, არა თუ სასულიერო პირისგან მეტი მოგვეთხოვება ჩვენ, არამედ რიგითი ქრისტიანისგან. აქ 200-ზე არ არის ქალბატონო. უბრალოდ დავამატებდით, რომ აი ეს ამ შემთხვევაში ნამდვილი ქრისტიანი როგორ უნდა მოიქცეს, ჩვენ როგორ ვქნათ. თქვენ თქვით, რომ აქ ისევ მიუტევთ და აგრძელებსო. ახლა მაცხოვარი ამბობს, რამდენჯერ მიუტევთო და 7-ჯერო და 70-ჯერ 7-ჯერო, თუ კი ის გეტყვის მიტევებას. თუ ადამიანი მიდრეკილია საერთოდ ცოდვისკენ და მღვდელმსახურით შეცოტავს, რა ვქნათ? ადამიანი ვართ და მეტი გამოცდა გვაქვს, თუმცა ეს არ ამართლებს, მაგრამ ჩვენ რო მეტი სიმართლით მოგვექცეს, მაშინ საერთოდ დაგვანებებდა თავს და გავწყდებოდით ყველა. აი სწორედ ამაში არის, ჩვენ დროს გვაძლევს მეტ. რატო? იმიტომ რომ ჯერა ჩვენი. მე შეიძლება დღეს ხვალ ზე გერდა იგივე ცოდვის ქვეშ ვიყო, ვერ შევძლო, მაგრამ უფალი მე სულძელად მიყუროს მას ჯერა ჩემი. ჩვენ გვენდ უპალი, იმიტომ გამოგვიყვან არსებობაში ჩვენთვის, იმიტომ ეწამა ქრისტე, რომ მან იცოდა, რომ მიხოდა იმისა, რომ ჩვენ შეიძლება დიდხანს ვიყოთ და ვერ გავიაზროთ ქრისტემ რა გააკეთა ჩვენთვის. ის ამას ნაწყენი არჩება, ის ბოლოს უყურებს, ერთხელაც იქნება. ამიტომ სულგზელად ითმენს სიყვარული. ამიტომ ცოტა მეტი სულგზელობა გვინდა ქალბატონ. სულგზელი და სიყვარული სულაც არიშას პადიმას რაღაც თავზე ხელის გადასმას და ცოდვისთვის რაღაც მიცემას, ასპარეზის მიცემას. არამედ ეს არის ერთადერთი მოწყალი დამოკიდებულება, იმიტომ რომ ადამიანი ძალიან ცოდვილია, მთელი მისი ბუნება არის დაცემული ცოდვისგან და როგორც ავამტყოფის განკურნება შეუძლებელია ერთდღეში. რაღაც არ მოდგეთ ავამტყოფი, რომ ეს რთული და ავადებით არის ეს მოყვანილი სამომტყოფოში და ექიმმა ერთი დღე რაღაც დანიშნულება გაუკეთა და მეორე დღეს ისევ ისე არის და გამოწეროს იქიდან, ან გამოაგდოს და ან თქვას, რომ რატო ვერ განიკურნება. ექიმი იცის და კიდე გეუბნით, არც შქაროს და ექიმი გაწერს დიდი ხნის კურს, ორი თვიანს, სამ თვიანს, ნახევარწლიანს, ორ კვირა გააჩნია ავამტყოფის სიდიდე და სულგრძელად უკვე იწყებს განკურნების პროცესს. თითოეული ადამიანი მოყვასი ჩვენი არის სული დაავადებული, ცოდვა არის სიკვდილის ნესტარი, ადამიანი სიკვდილით ვარ დაავადებული. ჩვენ სიმართლე კი არ გვიხსნის, შეწყალება გვიხსნის. ჩვენ კიდე მოსამართლეები ვართ. წარმოიდგინეთ ექიმი, რომელთანაც ავამტყოფი შემოყავთ და განიკითხავდეს ავამტყოფს, რას გავხარ და როგორი ხარ, რა დაწყულებული ხარ და ექიმი იღებს ეს მისი სამუშაო მდგომარეობა. ქრისტე იღებს სამყაროს ეს როგორც არის. ქრისტე იმიტომ კი არ მოსულა, თვალები იქით აქეთ ყველას რისხვით შეხედოს, ას რას გავს ახაურობა და რა ის მართალი იქნებოდა, ის მართლაცა ქონდა მას იურიდიულად უფლება, თვითონ მართალი უცოდველი იყო და ყველა ცოდვილი განეკითხა.
ვინ გამჯიტო მე ცოდვის გამო, ქრისტე მოთხა, ვერანვერ გამჯი, თქვენ კი მამაა გამჯელი, მე მოვედი შუაში, რომ ინ გამჯელის წინაშე თქვენ გაგამართოთ, მე მოვედი გასასუფთავებლად, შესაწყალებლად. აი მოწყალე მზერა გვაკლია. ამიტომ დღეს შეიძლება ჩემ წინაშე ის მოყვასი დგას, ესეთი, მაგრამ ის თვითონ ჯერეთის სახელმწიფო ინსტიტუტები ისინი დაიჯიან თუ რაღაც ისეთებს გადააჭარბებს და თუ მას შინაგანი ცოდვები აქვს, რისხვის, შურის, ბოღმის, სიძულვილის, უპატივცემლობის, ჩვენ უფალსუ და შევადარდეთ, ეს არის ავადმყოფი. და მე მისთვის უნდა ვიყო ის, რომელიც იღებს ამ ამამთყობას თავისთავად, როგორც მათ სხვა არ მაიღო სამყაროს ამამთყობა თავისთავად. მე ვზრუნავ რით, ლოცვით, მოწყალებით, მიტევებით, ეს ერთადერთი საშუალებებია, ეს ის დანიშნულება, რომელიც მე ქრისტემ მომცა იმისთვის და ეს ძალაუფლებაც, რომ ასეთ ამამთყობს მოუარო. ეს არის ტექნოლოგია, სხვა ტექნოლოგია არ არსებობს. მაშინ რო ყოფილიყო უფალი, მაშინ გვასწავლიდა ამას და ჩვენ გვეტყოდა როგორ მოგცეოდი. ამიტომ მხოლოდ და მხოლოდ გალბათონ თქვენ პირადად ჭირდება ჯერ ლოცვა. იმაზე კი არა ლოცვა, მანამდე თქვენ თავზე ილოცეთ, ჩვენც ყველა უფალო შემაძლებინე ვზიდო, შე მთელი სამყარო ცოდვები ზიდე, ყველას უძლურება ზიდე, საკუთარ ცოდვად განიცადე სხვისი ცოდვები, ჯვარზე აიტანე, მე ერთი ადამიანის ცოდვის ზიდვა შემაძლებინე. მე არ შემიძლია უფალო, ჩვენ არ შეგვიძლია მართლა. გამორიცხულია, მაგრამ შენი შეწევნით უპალო შემაყვარე, შენ როგორც შეიყვარე ისე შემა, შენი თვალით შემახედე ჩემი მოყვასისთვის, შენი გულით შემაყვარე. შე და მაშინ უკვე შენ ხდები ინსტრუმენტი, მაშინ უფალს უყვარს ისტორია, ჩვენ არ გვიყვარს. იცით, მაგრამ ჩვენი პრობლემა მაშინ არის, ჩვენ არ ვთმობთ, ჩვენ ვცდილობთ რომ დავდგეთ წინ და ესეთი ვიყოთ გამსჯელები, ვინ მართალია, ვინ მტყუანია და ქრისტე გეუბნება, შეწყვიტეთ განშა. თქვენ ვერ შეძლებთ ამას. დამითმეთ მე ადგილი და მე მივიღებ, მე განკურნა. დაახობით ასე უნდა შევხედოთ ბატონო როგორმე და თუ არ შეგიძლიათ უნდა ილოცოთ. თორე გამკითხველი დარჩებით გამსამართლებელი და ეს არაფერი არ, მაშინ ჩვენს განვიკითხები. რა ზომითაც განეკითხავ სხვას მამაო ჩვენოში როგორც ლოცულობ, მომიტავე ჩვენ ცოდვები, როგორც ჩვენ მიუტევ სხვებს, ან რა ზომითაც მე მიუტევ იმზობით. კი ბატონო, მაშინ გააგზელეთ ასე ცხოვრება. ამა ესე იგი თუ გააქვთ თქვენ ივრიდიული უფლება, როგორც ადამიანმა, ვინც დაგიშავებთ, ვინც არ მოგწონთ, ის ვინც არის არ მიუტევოთ და წაუჭიროთ ყელში. კი ბატონო, მოსხოვეთ, მაგრამ გასამართლების ჯამს მაშინ თქვენც ნუ მიიღეთ, თქვენთვისაც მოსამართლე იქნება ღმერთი. უკვე ადვოკატი კი არ იქნება, პროკურორი იქნება. ამიტომ მე მგონი უფრო უკეთესი იქნება, რომ ჩვენ გავხდეთ ადვოკატები სხვებისთვის და მაშინ მაცხოვარიც გახდება ადვოკატი. სხვათაშორის მეოხი სულიწმიდა ეს ადვოკატია ლათინურად. ესე იგი ჩვენ ხარეს ვინც არის, ჩვენც ვინ გვამართოთ. ამიტომ ამ ეტაპზე ჩვენ არა გვაქვს უფლება, რომ ვიყოთ გამსჯელები და პროკურორები, ესე რომ ვთქვათ. ქრისტე არის ადვოკატი, ქრისტე არის მეოხი. მე ქრისტიანი ვარ, მეც მეოხი ვარ. მე ვხედავ, რომ ის იმსახურებს სიკვდილს. აქ არ არის ქალბატონ ლაპარაკი, იმაზე ის გაამართლოთ თქვენ. პირიქით უბრალოდ სიკვდილს იმსახურებს, მაგრამ მე რა გავაკეთო ახლა? ეს ვინ სიკვდილს იმსახურებს, გამოუტანო განაჩენი, მოვიძულო თუ რა? ერთადერთი უფალო შეიწყალ, როგორც მე შემიწყალე. მიეცი მადლის, რომ მოიქცეს, დაინახოს თავის ცოდვები, ჩვენ ამის უფლება გვაქვს. დანარჩენი შურიზიების დაჟის ზოგიერთი სახელმწიფო ორგანოებია, თუ მაინც და მაინც ფიზიკურად ისეთი რაღაცა გააკეთა, შეგიძლიათ უჩივლოთ კიდეც ქრისტიანს აქ ამის უფლება, რომ გამოიყენოს სამართალი. იმიტომ კი არა შურიზიოთ იმ ადამიანს, არა, რომ ამ იმით სიხით თუ რაც იქნება საჯერით გონს მოეგოს, ისევ აქ სიყვარულით უნდა უჩივლოთ, არავითარ შემთხვევაში შურიზიებით, რომ მე ხა სამაგიეროს გადაუხდი, ეს უკვე ისევ და ისევ იქნება ჩვენი პრობლემა და ჩვენ გავამტკუნებთ ქრისტიანის სახელს. ასე რომ ყველაფერი სიყვარულით კეთდება და შეგვაძლებინოს უფალმა. ეს არის ქრისტეს ჯვრის ტვირთვა, რომელსაც მაცხოვარი ამბობს. ახლა ძალიან ბოდიშს მოგიხდით, ძვირფასთელი მაყურებელი, ცოტა ხნით რამდენიმე წუთით მე შეპირებული ჩვენს ძვირფას ძმას შევპირდით, ძალიან მტკივნეული. აი დაახლოებით მე თითქმის გავეცი ჩემო კახაბერ, აი შენს კითხვას მე პირდაპირ მოგმართავ შენ, დაახლოებით მე მგონი ჩვენ უკვე გავეცით პასუხი. დავამატებ კიდევ, იგივე პრობლემა გქონდა შენს და სხვებს ბევრს, რომ მე რა ვქონა, როდესაც ბოროტებას ვხედავ, მიუშვა თუ გავმარგლო? ჯობია გავმარგლო, იმიტომ რომ რაღაცას მაინც სარეველას ცოტა შევამცირებ, დანარჩენ სხვები გამარგლავენ, როგორც არის ხო დათათოდაშიაში მსგავსი დიალოგი. ამ შემთხვევაში რა გავაკეთოთ, როდესაც ვიღაცისგან აშკარად უსამართლო სასჯელს ვიღებთ, არ გვეკუთვნის და მე მაშინ უკვე ვისების საწინააღმდეგოს მიგების სურვილი. იგივე სურვილზე უარს ამბობს მაცხოვარი, თუმცა ჰქონდათ ცნება, როგორც ადამიანს ჰქონდა უფლება, უბრალოდ უფლება, რომ მიეგო ბოროტებაზე ბოროტებით. მაგრამ მაშინ როგორ აღსრულდესო ის, რისთვისაც ქრისტე იყო მოვლენილი? ამიტომ აქ
გამოსავალი არ არის გესემანის ბაღში, როცა მაცხოვრის დასაცავად ქრისტე ხმალს იღებს, მაცხოვრეობნე ჩააგე მახვილი. ვინც მახვილს აიღებს, მახვილით განეგმირება და მეორე როგორ მოხდება გამოსავალი, ამით გამოხსნა არ მოხდება და მე კიდე მოვედი დასახსნელად, გასასჯელად კი არა, დასახსნელად მოვედი. ამიტომ ჯვარი ერთადერთი იარაღი. ახლა რა არის ეს ჯვარი? შეიძლება ბევრს ეგონოს იმათაც, რომლებსაც ცოტა ესეთი ცხოვრებით უცხოვრიათ, კბილის კბილის აწილ ცხოვრებით და დამიშავებს დაგიშავებს და მათ გონიათ, რომ მაშინ გადამივლია. ბევრს უთქვამ ჩემთვის, მე თუ პასიური ვიქნები, მე თუ ბოროტებას ბოროტებით არ მივიღე, ჯერ ერთი სამყაროში ბოროტება გამრავლდება, მეორეც მეც რაღაცნაირად მტრად ვიქცევი, გადამივლიან, როგორ არაფერ თქვა. კარგად არ გვესმის, ძვირფასდებოდა ძმებო ჯვრის ძალა. ჯვარი სულაც არ არის პასიური ადგილი. ძვალი ყველაზე დიდი ადგილია, ყველაზე დიდი ძლიერების ადგილია. თავის მომრევი კაცი ქალაქებს ააფრებ ხდება თავზე უფრო ძლიერი არის. ადვილია განრისხდე უცბად და რისხვით მიუგო შური, მაგრამ თუ შევძლებთ განრისხებას წამიერად მორჩილებით და თავის დაუკებით ძლიერ, თქვენ მიხვდებით თვითონ ყოველდღიურობაშიც რომ უფრო მომგებიანია ყველასთვის, რომ იქ შეძლო მოთმინება, სათნოება, იმიტომ რომ ძალისხმევა ჭირდება და განრისხება სულაც არ არის სათნოება, იმიტომ რომ მას არაფერი არ ჭირდება, თვითონ ბუნებრივად მოდის. სარეველა არ უნდა არც სასუკი, არც დაბარო, არც მოვლა და თვითონ იზრდება, მაგრამ ერთი ჩითილი რო გაახარო პატარა, რამდენი ოფრი და შრომა უნდა. ასევე სათნოებები არის დია, ასე რომ ჯვარი რას ისავს? ძირფასო მეგობრებო, დავიმახსოვროთ, ჯვარი არ არის პასიური ადგილი, მე არაფერს არ ვაკეთებ და უყურებ რა ხდება. ჯვარი არის ჩემს ამბიციას, ჩემს შურის მაძიებელ ბუნებას ვაკრავ ჯვარზე და ამით პარალელურად ქრისტეს ვათავისუფლებ ჩემ აი მეორეს ვერ ვხედავ ჩვენ რას ვაკეთებ. ამ შემთხვევაში როცა მე ჩემს ბუნებაზე, ჩემს ამბიციაზე, ჩემს შურიზიების სურვილზე როცა უარს ვამბობ, გონია რომ აქ მე ვკვდები. სინამდვილეში როცა მე ვკვდები როგორც ადამიანი, როგორც ბიოლოგიური არსება, როგორც ადამიანის მოდგმა, ქრისტე ცოცხდება ჩემგან, იმიტომ ჩემი აქტიურობა როგორც ადამიანისა ქრისტეს ხდის პასიურ და ჯვარცმოს ჩემს ბუნებაში. მაგრამ პირიქით, როცა მე ჩემს თავს ვაცმე ჯვარზე, ჩემს მეზე, ჩემს ინტერესებზე, ჩემს უპირატესობას, ჩემს სამართალზე ვამბობ უარს მეორის წინაშე, ამით მე ქრისტეს ვათავისუფლებ ჩემგან. აი მეორე, სხვანაირად ქრისტე ვერ აღდგება ჩემგან. გესმით აქ რა ხდება და ეს სიყვარულია უკვე, ეს სიძლიერის ნიშანია და არავითარ შემთხვევაში შიშის ნიშანია. აი როცა ჩვენ ვამბობთ რომ განდიდეს ღმერთიო, ხო დიდება ღმერთს, აი ქრისტეს დიდება ნიშნავს ჩემგან ვადიდებ ქრისტეს ჩემგან. მე უნდა დავმცირდე რომ ქრისტეს ჩემგან დიდად გამოჩ. აი ეს არის დიდება, სიდიდე. ის სხვა გზა ქრისტეს არ აქვს ამ სამყაროში და ღმერთს გარდა ჩემი დალეწილი ბუნებიდან შემოსვლისა. როცა მე ჩემს ეგოს დავამსხვრევ ამ ნამსხვრევებიდან, ქრისტე შემოჟონავს ამ სამყაროში. რაც უფრო მე მკვრივი ვარ და კერპი ვარ და ძლიერი ვარ ფიზიკურად, ჩემი ტვინი, ჩემი ჯკუით, ჩემი გონებით, ჩემი სიმართლით მყარი ვარ, მით უფრო ქრისტე ვერ ვლინდება ჩემგან. ამიტომ მე უნდა ვუარყო ჩემი თავი, ეს არის ჯვარცმა. ჩემს ნებაზე უარს ვამბობ და შემდეგ აღდგომა ხდება ქრისტეში ჩემგან. აი ჩემი ჯვარცმის მერე აღდგომა მოყვება. აი ეს აღდგარი ქრისტე ჩემგან, ჩემი სიყვარულიანი მზერა, ჩემი მიმტევებელი მზერა, ჩემი აი ესეთი მოყვას წინაშე ნათქვამი, მამაო მიუტევე ამ უგუნურს, არის ეს რასაკეთე? ეს არის ყოვლის შემძლე ძალა, რომელსაც შეუძლია ადამიანი იხსნას ამ ბოროტებისაგან. იმიტომ ჩვენ მიზანი სულის დაღუპვა კი არა, ჩვენი ძმა არის, რომელიც ტერმა წამართვა, ანუ ცოდვა მე. და ჩემი მიზანი ის კი არა, რომ ჩემი ძმა დაღუპო, ჩემი ძმა ვიხსნა იმ ტრისაგან, რომელიც ტყვეობაშიც ის იმყოფება და რომელმაც დაამახინჯა მისი ფსიქიკა და ბუნება. ამიტომ ჯვარს ვაცვა ჩვენ სხვა კი არა, ჩვენი ეგო, ჩვენი დასემული ამპარტავული ბუნება, ადამიანური ბუნება და ქრისტე გაცხადდეს ჩვენგან. და ისევ გავიმეორეთ პავლე მოციქულის სიტყვებს: ჩვენ ცოცხლები მარადის მივეცემით სიკვდილს იესოსთვის, რათა იესოს სიცოცხლე გაცხადდეს ჩვენს მოკვდავ სხეულში. ანუ რაც უფრო მეტად უარს ვიტყვით ჩვენ სიცოცხლეზე, ანუ ჩვენს მოთხოვნილებებზე, ჩვენს ინტერესებზე, ჩვენს სიმართლეზე, მით უფრო ქრისტეს სიცოცხლე გაცხადდება ჩვენგან. და ქრისტეს სიცოცხლე კი მომტერს, მოყვასა და აქცევს, კვდრებს აღადგენს ლაზარესავით და სწორედ ლაზარეს აღდგინება ამის წინასახეა, რომ ის დაწყრულებული, დაცემული ადამიანური ბუნება ცოდვისგან შეჭმული 4 დღე კვდარი და ლოდ მიგორებული აღდგეს მოყვასისგან, აღვადგინოთ მისი პირველ სახე. და ეს მხოლოდ იმას შეუძლია, ვისაც შესწევს ძალარი მკვდარი ხწნილი ლაზარეს მიღმა, მის წიაღში სიცოცხლის სული დაინახოს და განჭუროთ. აი ეს შეძლო მაცხოვარ, ერთადერთი უნდა გავაკეთოთ ჩვენ, რომ მივცეთ მაცხოვარს საშუალება, რომ ლოდი ჩვენ გადავაგოროთ. აღდგომა მომავალში
მოხდებაო მართამოთხად მომავალში არაო ახლა აღდგებაო მაცხოვრებაო მაცხოვრებაო დრო შეაჩერა თვითონ სიტყვა ლოდი ლოდის მიგორებაც რა არის ჩვენ მივაგორეთ ლოდი ჩვენს იმედებს ჩვენს ოცნებებს ჩვენ ნატურას ჩვენ სიხარულს ჩვენ ვირწმუნდეთ რომ ეს წუთი სოფელი ჯოჯოხეთი აქსიკეთი არ იქნება მომავალში იქნება რაღაცები ქრისტე აი ამ ჩვენს ლოდინს და მომავალს არღვევს სამი დროში შემოდის ამ ტანჯვაში ჩვენს წილ ჯოჯოხეთში შემოდის როგორ დროის მიღმა უჟამო ჟამი სიცოცხლე და სიყვარული რათა ჩვენ სიყვარული და სიცოცხლე ვიქცეთ და ამით გაუქმდება წუთი სოფელი ანუ რაც უფრო მეტად და ჩქარა ვირწმუნებ ჩვენს რომ სიცოცხლე აქ არის არსად არ არის სხვაგან შევწყვეტ ლოდინს მომავალში ყურებას და ვირწმუნებთ რომ აღდგომა მე ვარ აღდგომა და აქ აღდგება ქრისტეს ერთად თან აღდგებით და მით უფრო დაჩქარდება ამ წუთი სოფლის გაუქმება ამ წუთი სოფელი ჩვენ შექმენ ჩვენი ტვინი ჩვენი ჭკუი ჩვენი მოლოდინები და ქრისტეში უკვე ძლეულია წუთი სოფელი ახლა ჩვენი ჯერია და მეორედ მოსვლა სწორედ იმას ნიშნავს რომ ჩვენშივე აღსრულდეს мама და ძე როგორც ერთია ქრისტემ თქვა მე და мама ერთი ვართ ისევე ქრისტეს სული შეწევნით ჩვენც ასევე შევძლოთ შევღაღადოთ მე და ქრისტე ერთი ვართ როგორც პავლე ამბობს მე ქრისტესთან ერთად ჯვარცმული ვარ და ამი წუთი სოფლი ძალაუფლება გაუქმდება იმიტომ რომ წუთი სოფელს ძალა ჩვენს გარეთ არ აქვს ჩვენ ვაძლებ ჩვენი უმეცრები ჩვენი სიკერპით მას ძალად როდესაც მიველტვით ძალაუფლებას მიველტვით ვნებებს მიველტვით რაღაცა სიამოვნებებს მიწიერ და წარმავალ სიკეთებ თუ ამას მოუკვდებით უარს ვიტყვით იმ წუთას როგორც ქერცლი სავლის თვალიდან ისევე გადაგვეცლება ეს ქერცლი როგორც წუთი სოფელი როგორც ნაჭუჭი და იქიდან დიდი სიცოცხლის შუქი გამოანათებს და ეს სიცოცხლე არის წარუვალი და მარადული სიცოცხლე რომლის დასამკვიდრებლადაც ჩვენ ვართ გაჩენილი ამ ქვეყანას 6 შვილები ვართ და ქრისტე გვიბრუნებს 6 და მადლობა ღმერთს რომ ჩვენ ახლა დიდ მარხვის და აი ამ სიკვდილის და დაფლის დღეების შემდეგ გვიახლოვდება დიდი აღდგომა და ინებოს უპალმა რომ ეს აღდგომის დღესასწაული ჩვენთვის იყოს არაუბრალოდ რაღაცა დღე როდესაც ჩვენ გავიხარებთ საჭმელ სასმელები და ნუგბარით არამედ სულიერი ქრისტესთან ერთად თანაღდგომის სიხარულით ვიქნებით ატაცებული მეცხრე წამდე სწორედ და მარადის იმ აღტაცებაში და აღდგომის სიხარულში დავრჩებით. გვისუბრებთ ყველა ზვირფასო დებოდაძმება აი ასეთი სულიწმიდისეული აღდგომის სიხარულით გულების განათებას და გამწყინებას გაგახაროთ უფალმა. ჩვენთან არის ღმერთი, გილოცავთ კიდევ ერთხელ ქრისტეს აღდგომას, ქრისტე აღსდგა, ჭეშმარიტად აღსდგა ქრისტე.